Mauri Mokva, Lasha Gigauris Ojahis, Vasuliani Ojahis, Kamosaklebas Romlis, Zimek Adrebi, Telma Sakartolom Naha, Taisambos Rom, Egret Odebuli Mevachis, Tahli Turis Chemis, Sfurpli Gahta, Tada Dagargas at Horoveli Safnis, Gavsi Istoria, Sakartol Sharer, Toksmenia, Guinahaus, Twin Sanate Saoshi, Samezobloshi, Mogasenebat Rom, Bankshi, Seskis Aveba, Artstu is a double procent anaris, Takashi Rebuli, Amitom Shirat Mimartaven, Pizikur Ireps, Adamienevis. Asareba Doria Tashamet is Lidan, Eronul Bank is regulated, Pizikur Irep Shoris, Seshis Gatsema, Uzravi Konebis, Sanat Sud, Aiker Zala, Tunsa, Mevashe Bizgan, Dazara Rebuta, Associatia Shibuxian Rom, Am Regulatium, Karpoli Shavi Hreli Datova, Taras Gurishoven, Am Shav Hrelshi, Egret Odebuli, Mevashe, Adamienipta, Naskidoba Gamos, Edus Kelshek Rolebas, Aporme Ben Romeli, Chinar Sobrivat, Pacto Privat, Sertot Kavshi Araris, Sasesco urtiertobastan. Ese adamienebi egret zodebuli mevakhshebi iformeben uzrav konebas im pirobit rom tanxis gadaxtis shemdeg ukan daubruneben ukan gadauformeben am adamienebs konebas tuntsa rogorc gveugnebian khshis shemtkhovashi es asi ar khdeba da upro metits shesadzloa sore da am khelshekrulebis saputzvelze egret zodebulma mevakhshem tkvas rom sasesco urtiertoba fizikur pirebs shoris saertod ar arsebobda da es koneba ubralod man sheisqida miukhedavat am dgomareobisa im adani Adamienebs minda miumarto, romelis dgas am problemis tsinashe dges, am khelshekrulebis miukhedava da arsebobs. Gamosavali da amtkitsebulebebis mopovebis shesadzlebloba, amis shesakheb upro vtslad chvens reportashshi visaubrebt da rogorc mevakhsheebisgan dasarerulebulta asotsiatsiashi gvixsnian, am etapze 470 mimdinare shemtkhovaze mushaobin da randomimi 1000 adamians utseven konsultatsias da tundats am erti organizatsiis monatsemebit rom visaubrot zalyan parto mashtabian შემთხვევასთან გვაქვს საქმე. Ანა, რა ბერკეტები აქვს სახელმწიფოს, რომ დაიცვას ეს ადამიანები და იცავს თუ არა კანონი ღია ცის ქვეშ დარჩენილ ხალხს? Იურისტები გვეუბნებიან, რომ მსგავსი საქმეების მოკლევა ძირითადად მიმდინარეობს სამოქალაქო დავით და უმეტეს შემთხვევაში ეს საქმეები სრულდება გამსესხებლის სასარგებლოდ და სწორედ აქ საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები იმის შესახებ, რომ აუცილებელია მტკიცებულებების მოპოვება პროკურატურისთვის წარდგენა და სწორედ სისხლის სამართლის კოდექსით საქმის გამოძიება თაღლითობის მუხლით მევახშეებისგან დაზარალებულთა ასოციაცია მუშაობს, როგორც აღნიშნეთ ამ თემაზე აქტიურად და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მიმართოს ამ ორგანიზაციას და ისინი უსასყიდლოდ მოემსახურებიან. Რა გამოსავალი არსებობს და რა უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ფიზიკური გამსესხებელი ფიზიკური პირების გამსესხებული ადამიანების და იძულებით გამოსახლების მსხვერპლი არ გავხდეთ ამის შესახებ უკვე მაყურებელი ჩვენს რეპორტაჟში შეიტყობს დეტალურად. Saks agagi brunebia. Una agakhiot. Memakhsheba tsaires es amkhela koneba. Rakhan memakhshekha qolaktis upleba da professionali taghutebit. Წლების განმავლობაში მსგავსი სურათი არაერთხელ გვინახავს. ხშირად ამ ისტორიების მიღმა ერთი და იგივე ფრაზები გვესმის. ეგრეთ წოდებული მევახშეები, სესხის აღება, თაღლითობა და ხელმოწერა, რომელიც ადამიანებს ბინის დაკარგვის ფასად დაუჯდათ. Lela Surmava ერთ-ერთია, რომელიც ფაქტობრივად ქუჩაში დარჩა. Როგორც ვარაუდობს, მისი ქონება რამდენიმე ადამიანისგან შემდგარმა ჯგუფმა მოტყუებით მიითვისა და ამ საქმეში ყველა საკუთარ როლს ასრულებდა. Ორმა პირმა $15,000 თხოვა 3%-იანი სარგებლით. ეგრეთ წოდებული მევახშეც თავად მოიყვანეს, რომ ლელას ბინა იპოთეკით დაეტვირთა და აღებული თანხა მათთვის გადაეცა. Პროცენტი ყოველთვიურად იფარებოდა, თუმცა როგორც ლელა ამბობს, ხელშეკრულების ვადის გასვლის შემდეგ ყოველ გვარი გაფრთხილების გარეშე. Ეგრეთ წოდებულმა მევახშემ ბინა აუქციონზე გაიტანა და გაყიდა. Დაიწყეთა ბინა იპოთეკით და პარალელურად მეორე სანოტარო ბიუროში ეს თანხა სრულად ვასესხე ამ ქალბატონს. Შემდეგ პროცენტებს, ანუ როგორც იპოთეკის ხელშეკრულებაში იყო მითითებული 6 თვე, პარალელურად ჩემ ხელშეკრულებაში იყო მითითებული პროცენტი 3%. თქვი რომ აი არავითარი თანხა არ მინდა, მსგავსი მოქმედება, ოღონდ ბინა არ დავკარგო. აიღო თუ არა მეშვიდე თვის პროცენტი, მაშინვე წავიდა კერძო აღმასრულებელთან დაიწყო საქმის წარმოება. Და მე მუქრა, მე თუ დავიწყე ბოლო de miuiquana. Catch
Lela Surmava guqoba rom binis mqidveli satxorobel saxshi motqoebit sheijra, mashin rotsa sasamartlo ganchinebit gamosakhlebamde mas upleba ar khonda parti daekavebina. Izulebiti tanatskhovreba mudmiv konfliktchi da fizikur dapirispirebashi 7 tves gagzelda. Vidre Lela shultan da asakovan dedastan ertad ar gamoasakhles. 1 aprils shemomejra es katsi dedastan ertad izala da sakve sadzineboshi sheijra. Ertkhol shemoejra saxshi meojis sadzineboshi sheijra. Damomagdo betonze damagdo da akhla mimdinarobs sasamartloshi aris es protsesi. Dali Gogichashvili tsxovrebats gamsesxebel pirtan sabedisero shetakhmebam shetsvala. Fizikuri pirisgan 14000 dollari biznesis dasaqebad isesxa. Protsents ixtida, tumtsa rodesats mikhvda rom biznes gegma misasargeblod ar tsarimarta, bankis dakhmarebit egre tsodebuli mevakhshestvis valis dafarva gadaqvita. Dali Gogichashvili tkmit gamsesxebeli dakhpirda rom tankhis dasabrunneblad samtves misemda da khonebis gamosasqidat besaxit 2000 dollaris gadaaxtevines. Tumtsa როგორც ამბობს პირობა გაფრთხილების გარეშე დაარღვიეს და ბინა აუქციონზე გავიდა. დალი ვარაუდობს რომ მისი სახლი არაკეთილ სინდისიერი შემძენის საკუთრებაში გადავიდა, რომელსაც მევახშესთან შესაძლოა კავშირი ჰქონდეს. Magat თავიდანვე ქონდათ თვალდადგმული. Ჩემი სახლი იყო ორსართულიანი, მესამე სართული კიდე მას არჩი იყო. 90000 დოლარად შეფასებული. Ბოლო აუდიტმა ეგა და ფაქტიურად 5000 დოლარი მე მაგაზე მიცემული მაქვს, ხო? 8000 დოლარში თუ 9000 დოლარში წაიღეს ეს ამხელა ქონება. Შემდეგ იყო საცხოვრებელი სახლის იძულებით დატოვების მძიმე წუთები. ეზოში ძველ ვაგონში მოწყობილ საქათმეში გათენებული ზამთრის ცივი ღამეები და მეორედ გამოსახლება ვაგონიდან. ახლა დალი გოგიჩაშვილი სიმართლის დამტკიცებას სტრასბურგის სასამართლოს დახმარებით გეგმავს. Gadaqides ketilsindisier vitom chqalebshi mqidvel rogor chaitvalos es kalbatoni ketilsindisier da meqor kinis qutshi vijeki mtirodi chamiqila shuki cham qvelaperi gamanaturde ketilsindisieria gatkhara mghrma ru ai am vagonis ukan moushoro es vagoni tsqals tsaego 13 dekembers gamomasakhles meoreje ese orjel gamomasakhles erti sakadastro kodidan vagoni aris ara uzravi aramet mozravi niti da mozravi ისიდან გამოსახლება არ ხდება. Ანუ ხდება მხოლოდ ნახეთ სასაჩულო მოთხოვნაც ესეთია, როდესაც ინდიკაციურ მიმართ ნივთის უკან მფლობელიდან გამოთხოვა. Ასე რომ ასევე ერთი საკადასრო კოდიდან მოხდა ისევ ხელმეორედ ამ ადამიანის გამოსახლება, როდესაც ეს არის სრულიად სამართლებრივი ნონსენსი, მინდა თამამად მინდა გითხრათ. Ბოლო წლებში ერთ-ერთი გავრცელებული მიზეზი, რის გამოც ადამიანები უძრავ ქონებას ხშირად კარგავენ გამსესხებელ პირთან, ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულების დადება და თვალთმაქცური გარიგებით ქონების მითვისება. 2019 წელს ეროვნული ბანკის რეგულაციები იქნა გამკაცრებული და რას ნიშნავდა შემდეგს, რომ ფიზიკურ პირებს შორის აიგზავა იპოთეკით უძრავი ქონების დატვირთვა. როგორც მოგეხსენებათ, კერძო მემარხშეები ამ თანხის გასაღების პროცედურას მაინც ახორციელებენ და არც ერთი კერძო მემარხშე უძრავი ქონების უზრუნყოფის გარეშე არ აკეთებს ამ ფულის გასაღებას, ხო? და უკეთხოვენ თავაზომენ სხვა ხელშეკრულებას, რომელსაც ქვია ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულება, რომელიც საერთოდ არსობრივად სხვა რაღაცა არის. ანუ სასესხო ხელშეკრულება ეგ არ არის. მათ სიტყვა სესხი არ არის ნახსენები, არც ნახსენები არ არის პროცენტი, რომელსაც ადამიანები რეალურად იხდიან ნასესხები ფულის ანაცვლად. ამიტომაც ამ ხელშეკრულებას, ანუ იურიდიული დეფინიცია არის შემდეგი, რომ ეს არის თვალთმაქცური გარიგება. როდესაც ფულის დაბრუნების დროს ის ქონებას აღარ დაუბრუნებს, ეს უკვე გადადის ის სამართ დანაშაულში. 192 მუხლი და 180 მუხლი. როგორც წესი ეს მემარხში მე აცხადებენ, რომ აი ეს ქონება მას შეძენილი მაქვსო. რატო? იმიტომ რომ მას გადაფორმებული აქვს და ლოგიკური კითხვაა, ხო, რატო გადაფორმებული? აცხადებენ თითქოს მყიდველები არ, თითქოს მიყიდა და როგორ შეიძლება 11 ფასად ვინმეს რაღაცა მიყიდოს. პირველი შეკითხვა პროკურატურას მათ უნდა გაუჩნდეს. შენობლობით და იპოთეკით მევახშეებისგან დაზარალებულთა ასოციაციაში გვიხსნიან, რომ მსგავსი შემთხვევების დროს გამოსავალი არსებობს. მტკიცებულებების მოპოვებაც შესაძლებელია, რომ პირებს შორის სასესხო ურთიერთობა დადასტურდეს. ამავე ასოციაციის იურისტები დაინტერესებულ პირებს მომსახურებას უსასყიდლოდ უწევენ. ინფორმაცია არის საჭირო. ინფორმაციულობა ადამიანების დაზარალებულ ხალხს გულისხმობ, რომ ესეთი ადამიანები იმყოფებიან თაღლითობის ქვეშ და ამ ადამიანებს უნდა მოგმართონ. ჩვენ უნდა მიმართონ საგამოძიებო უწყებებს და უნდა დაამტკიცოს, რომ ეს იყო სასესხო ურთიერთობა. მიმოწერები, ჩანაწერები, მოწმეები და პროცესის გადახდის მტკიცებულებები, ეს ყველაფერი მტკიცებულება პროკურატურისთვის, ასევე ჩვენთვის, რომ ეს ადამიანები ერთმანეთთან იმყოფებოდნენ სასესხო ურთიერთობაში და არამც და არამც მას გადაფორმებული არ ჰქონდა გაყიდვის მიზნით.
Nașchidoba gamosqidvis khelshekruleba khonda gaformebuli egre tsodebul mevakhshestan Lasha Gigaurs. Fizikuri pirisgan 20000 dollari isesxada 22400 dollari unda daebrunebinia. Ori tvis procenti tsinastar dapara. Vadi 60 tsurvamde ori tvit adre tankhis rula dabruneba gadaqvita. Tumtsa rogorts ambobs gamsesxebeli piri tankhas ari brunebda da mastan kontakts tavs aridebda. Amsobashi khelshekrulebas vada gauida. Rogorts Gigauri gvixsnis egre tsodebulma mevakhshem khoneba daisakutra da საბოლოოდ 8 სულიანი ოჯახის გამოსახლების საკითხიც დადგა. Მე მაგისტრის სახლი არ მიმიყიდია, ეს იყო უბრალოდ პროცენტიანი ვალი და მე თანხას უბრუნებდი, მე არანაირად უარზე არ ვიყავი სასამართლოზეც განუცხადე. 22400 რო ჩაწერეს, ისაც უთხარი, რომ 30000-35000 უთხარი გაძლევდეთ კი. არა, 100000-ს მოწევ. სახს არ გაგიბრუნებო რა. უნდა აგახიო და ზუსტად იმ რიცხვში, როცა დასრულდა 6 თვე, სასამართლოში უკვე შეტანილი ჰქონდა გამოსახლებაზე საჩელი. ხმაურიანი იყო გიგაურების ოჯახის გამოსახლების პროცესიც. ასოციაციაში გუჩვენებენ კადრებს, რომლითაც ირწმუნებიან, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლებმა უფლებამოსილებას გადააჭარბეს. შესაძლო დარღვევის ფაქტს სპეციალური საგამოძიებო სამსახური იძიებს. იურისტები გვიხსნიან, რომ გამოსახლების უფლება აღსრულების ბიუროს არ ჰქონდა, რადგან პროკურატურამ გამსესხებლის წინააღმდეგ სისხლის სამართლის გამოძიება დაიწყო და ქონება დააღადაღა. În შემთხვევაში, როდესაც საახსრულებლო წარმოება არის დაწყებული, რა თქმა უნდა, სასამართლოს ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება შეჩერების თაობაზე გულისხმობს თავისთავში გადადებას გონივრული ვადით. Მაგრამ ვინაიდან მიმდინარე საქმესთან დაკავშირებით არსებობდა სისხლის სამართლის საქმის გამოძიება და გამოძიების ფარგლებში პროკურორის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ გამოიტანა განჩინება, რომ სადავო უძრავ ქონებას დაადო ყადაღა, რაც თავისთავში გულისხმობს აკრძალვას, გასხვისებას, ქონების დაზიანებას, ვინაიდან დანაშაულებ ბრივი გზით შესაძლოა მოპოვებული იყოს ეს ქონება, ამ შემთხვევაში საჭიროებას აღარ წარმოადგენდა სამოქალაქო სამართლის მიმართულებით, ასე ვთქვათ, დროებით შეჩერების თაობაზე რაიმე ტიპის გადაწყვეტილება. ჩვენ მოვალეს ავუხსენით, რომ სისხლის სამართლის ყადაღა ავტომატურად ვერ შეაჩერებდა გამოსახლებას. მარტივი მიზეზით, ვინაიდან სისხლის სამართლის ყადაღა აჩერებს აღსრულებას მხოლოდ მოვალის ქონებასთან მიმართებით, ხოლო ქონება, რომლის გამოსახლებასაც ჩვენ ვახორციელებდით, წარმოადგენდა არა მოვალის, არამედ კრედიტორის საკუთრებას. აღნიშნულის გათვალისწინებით მოვალის მიერ მითითებული ნორმა საერთოდ არ ვრცელდება გამოსახლების საქმეთა კატეგორიებზე და შესაბამისად მათ მიერ აპელირებული მუხლის საფუძველზე ვერ მოახდენდით გამოსახლების გადადებას. სწორედ ამიტომაც ჩვენ მოვალეს განვუმარტეთ, რომ მას ჰქონდა უფლება სასამართლოსთვის მიემართა და ამ გზით მოეთხოვა გამოსახლების შეჩერება. მოვალის წარმომადგენლის განმარტებით სასამართლო მათ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე უარი უთხრა. Როგორ უნდა შემცირდეს ეგრეთ წოდებული მევახშეების მხრიდან სავარაუდოდ აღლითობის რიცხვი რამდენიმე გზა არსებობს. ერთ-ერთი საბანკო სექტორში დაბალ პროცენტში სესხის გაცემის ხელმისაწვდომობის გაზრდა, რომ ფიზიკურ პირებთან მიმართვიანობა შემცირდეს. მეორე, რეგულაციების გამკაცრება, რომ გამსესხებლებს თვალთმაქცური სქემით ხელშეკრულების დადების შესაძლებლობა არ ქონდეთ. მსგავს შემთხვევებზე მოკვლევა ხშირად სამოქალაქო დავით მიმდინარეობს და გადაწყვეტილება უმეტეს შემთხვევაში გამსესხებლის სასარგებლო დგება. ამიტომ კიდევ ერთი გამოსავალი სისხლის სამართლის კოდექსით თაღლითობის მუხლით საქმის გამოძიება. SGS სესხის გამცემის სუბიექტი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ბანკები და ესეთ წოდებული მევახშეები, იგივე კატეგორიას განეკუთვნებიან, ანუ სესხს გასცემენ სარგებლის მიღების მიზნით. პირდაპირ უფლებამოსილება და ვალდებულება ეროვნული ბანკის არის ამ პროცედურების მართვის. Თუ აკონტროლებს ეროვნული ბანკი ბანკებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, კეთილი უნდა ენებოს და ეს კერძო მევახშეებს უნდა გააკონტროლოს. შესაბამისი ახალი რეგულაციები უნდა მიიღოს. სხვა თუ არაფერი, ეს ფულადი მიმოქცევა, რომელიც ახლა მიმდინარეობს მევახშეებს და ფიზიკურ პირებს შორის, სახელმწიფოს აზიანებს. იმიტომ შესაბამისი ამ საქმიანობით სახელმწიფოში არაფერი გადასახადი არ შედის. არსებობს შესაბამისი მოთხოვნები, რომლის მიხედვითაც თუ პირი გასცემს სესხებს 20-ზე მეტ ადამიანზე, ის აუცილებელი წესით უნდა დარეგისტრირდეს ეროვნულ ბანკში როგორც სესხის გამცემის სუბიექტი. თუმცა ეგრეთ წოდებული მევახშეები, თუ ისინი 20 კაცზე მეტზე არ გასცემენ სესხებს, ან ზოგადად სასესხო ხელშეკრულებას არ აფორმებენ და აფორმებენ ეგრეთ წოდებულ ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულებას, ავტომატურად
ეს გულისხმობს, რომ მათ არა აქვთ ვალდებულება დარეგისტრირებენ ეროვნულ ბანკში და შესაბამისად ჩვენი მანდატიც არ ვრცელდება მათ რეგულირებაზე და მათ ზედამხედველობაზე. შესაბამისი გადაწყვეტილების მიღები პირები თუ გადაწყვეტენ, რომ ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები არის გადასაგმელი, რაიმე ღონისძიებები არის გასატარებელი, ჩვენი მანდატის ფარგლებში ჩვენ მზად ვართ, რომ განხილვებში ჩავერთოთ. საქართველოს სამართლის სფერო მიეკუთვნება გერმანიის სამართლის ოჯახს. შესაბამისად მნიშვნელოვანი არის გავალოთ პარალელი გერმანიის პრაქტიკასთან დაკავშირებით. გერმანიის სამოქალაქო კოდექსის კომენტარებიდან გამომდინარე, ბაცილია გამოსყიდვის უფლებით ასყიდობის ხელშეკრულება მაშინ, როდესაც კრედიტორი, ეგრეთ წოდებული მევახშე, ფიზიკური პირისგან ითხოვს უძრავი ქონების საბაზრო ღირებულებასთან შედარებით ბევრად მეტ თანხას. მაშინ, როდესაც საქართველოში ბევრად მახინჯი პრაქტიკა გვაქვს, როდესაც ფიზიკურ პირებს სასამართლო დავა აქვთ, მსესხებელს უწევს მევახშესთან შებრძოლება და იმის მტკიცება, რომ აღნიშნული პირისგან აქვს გარკვეული თანხა აღებული ან გარკვეული თანხა გადახდილი. ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში აკრძალულიც კი არის გამოსყიდვის უფლებით ასყიდობის ხელშეკრულების დადებაც, რადგან სახელმწიფო ზრუნავს ფიზიკურ პირებზე, რომ ისინი ღიაცის ქვეშ არ დარჩენენ. საქართველოში თუ ადამიანი მოწყლად ჯგუფს არ მიეკუთვნება, თუნდაც ერთადერთი საცხოვრისის დატოვება მოუხდეს, ღიაცის ქვეშ რჩება. ვიდრე ყველაზე მძიმე შედეგი დადგება, მთავარია სახელმწიფომ ძლიერი ბერკეტი შექმნას, რომ კანონმა დროულად და ეფექტურად დაგვიცვას. მით უფრო მაშინ, როცა ადამიანს კანონით ვალის დაბრუნება საკუთარი ქონების გაყიდვით შეუძლია. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციის თქმით, ეგრეთ წოდებული მევახშეების თაღლითური სქემით ჩვენს მოქალაქეებს ამის უფლებაც წართმეული აქვთ.